გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში საქსტატი წლიური პერიოდულობით მიიღებს მონაცემებს დისკრიმინაციის ნიშნით შეუწყნარებლობის მოტივით ჩადენილ დანაშაულის შესახებ, რომლის საფუძველზეც მომზადდება ერთიანი ანგარიში და იქნება ხელმისაწვდომი მომხმარებელთა ფართო წრისათვის. მემორანდუმი და აღნიშნული თანამშრომლობა ხას უსვამს საქართველოს მთავრობის და საქსტატის მზაობას კიდევ უფრო მეტი ძალისხმევა მიმართონ საერთო მიზნის მისაღწევად, რაც გულისხმობს სამართლებრივი სტატისტიკის მონაცემებზე ხელმისაწვდომობის გაზრდას და ოფიციალური სტატისტიკის სისტემის შემდგომ გაძლიერებას.